თქვით ქალბატონებო და ბატონებო. ძალიან დიდი მადლობა დღეს აქ მობრძანებისთვის, ჩვენი სასკოლო საზოგადოების, ჩემი მოსწავლეების, სადამრიგებლო კლასის ბედნიერების გაზიარებისთვის. მინდა გითხრათ, რომ ეს არის ჩემი პირველი სადამრიგებლო კლასი და მე ვარ ძალიან ამაყი, რადგან ვუშვებ 30 არაჩვეულებრივ ბიჭს და გოგონას. ვუსურვებთ წარმატებებს, მიყვარხართ! მარიამ კელიხაშვილს წარმოგიდგენთ ჩვენი კლასი. მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ სკოლის დამთავრებას და ცხოვრების ახალი ეტაპის დაწყებას. მე ამ სკოლას შემოვერთდი მეათე კლასში და ამ 3 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი რამ ვისწავლე, ბევრი მეგობარი შევიძინე და პიროვნულად გავიზარდე. მე ბედნიერი ვარ და ამავდროულად აღელვებული ვარ, რომ აქ ვდგავარ და ვამთავრებ მე-12 კლასს. მადლობელი ვარ ყველა იმ ადამიანის, ვინც ამ გზაზე ჩემს გვერდით იყო. მადლობა მასწავლებლებს, პირველ რიგში ჩემს დამრიგებელ თამთა მამალაშვილს. გამიმართლა რომ მის სადამრიგებლოში მოვხდი, იმიტომ რომ გადმოსვლისთანავე მისგან ვგრძნობდი მხარდაჭერას და მოტივაციას. თქვენ ჩვენთვის არ იყავით მხოლოდ მასწავლებელი, იყავით მეგობარიც, მოტივატორიც. თქვენთან ერთად არაერთი დაბრკოლება გადამილხავს, არაერთ პროექტში მიმიღია მონაწილეობა და ყოველთვის გრძნობდი იმ ენთუზიაზმს, რომელიც წინ მაიძულებდა, რომ უფრო მეტი წინსვლა მქონოდა და წარმატება მქონოდა. მადლობა და ამასთან ერთად არ შემიძლია არ ვახსენო ჩვენი სკოლის სხვა პედაგოგები, კერძოდ ჩვენი მათემატიკის მასწავლებელი თამარ შაშიაშვილი, ჩვენი ქართულის მასწავლებელი ლალი, ბელა და კიდევ სხვა. ძალიან მიყვარხართ. თქვენთან ერთად გავიზარდე, არასდროს არ დამავიწყდებით. არ შემიძლია არ ვახსენო ჩვენი სკოლა და თავად დირექციაც, იმიტომ რომ ისინი ყოველთვის უჭერდნენ მხარს ნებისმიერ მოსწავლეთა ახალ გადაწყვეტილებას თუ წამოწყებას. მიყვარხართ და ბოლოს ყველაზე მთავარი ჩემი კლასელები და ამასთან ერთად მეგობრები. თქვენთან ერთად სკოლა გაკვეთილებზე უფრო მეტი იყო. არ დამავიწყდებით, ყველას უდიდეს წარმატებას გისურვებთ და მადლობა რომ ამ ეტაპს შთამაგონებელი ფერები შემატეთ. მიყვარხართ, წარმატებები. წარმოგიდგენთ კიდევ ერთ მოსწავლეს, ლუკა კვაჭაძეს. ავიდე, ხო. მოგესალმებით. რამდენი ხარ? 12 წლის წინ კარგად მახსოვს თუ როგორ მოვედი აქ. პირველი გაკვეთილები, პირველი ემოციები. ხოლო ახლა როცა უკან ვიხედები, ჩემს თვალწინ უპირველეს ყოვლისა დგას ის მოგონებები, რომლებსაც ყოველთვის სიამოვნებით გავიხსენებ. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო თითოეულ მასწავლებელს და ჩვენს დამრიგებელს, ორივეს, დაწყებითებისას და დღევანდელს, აი ვინც გვყავს ჩვენ თამთას, იმისათვის, რომ ამ მნიშვნელოვან და გამოწვევებით აღსავსე გზაზე ყოველთვის ჩვენთან ერთად იდგა. მადლობა. სიტყვას გადავცემ ბარბარე ჭახნაკიას. მოგესალმებით. ყველას გაგვიგია ფრაზა, აი დრო გავა და სკოლა მოგენატრებათ. მართლა ძალიან ბევრი დრო უნდა გავიდეს, რომ დილის 9 საათი აქ ჯდომა მომენატროს. თუმცა დამრიგებლის თემა სულ სხვაა. უზომოდ მადლობელი ვარ და ყოველთვის ვიქნები, რადგან თამთა მასი თავდაუზოგავად იხარჯებოდა ყოველივე ჩვენგანზე და თითოეულის მიღწევა, შეზრდილი გამოცდილება, მოგებული პროექტი მხოლოდ თამთას კრეატიულობისა და მონდომებულობის და დამსახურებაა. ამ კონკურსების, პროექტების და გამოფენების გარეშე სკოლის ყოველდღიურობა ნამდვილად ნაკლებად საინტერესო იქნებოდა. ეხლა ვიხსენებ, რამდენი მუქარა გვაქვს მოსმენილი იმაზე, რომ გავიდოდა კლასიდან, დაგვტოვებდა, რადგან ცუდად ვიქცეოდით. მაგრამ ყველაფერი მხოლოდ მუქარად რჩებოდა. ეს კი დარწმუნებული ვარ, ხო, ნუ ლამის. ეს კი დარწმუნებული ვარ, უზომო სიყვარულის მიზეზია, რაც ნამდვილად ორმხრივია. დღეს კი გაჩუმდი. ხო. დღეს კი საკმაოდ შერეული გრძნობები მაქვს. ერთის მხრივ როგორც იქნა, ვერასდროს ვერ ვიტანდი დილა უთენია აღმართზე ამოსვლას. მეორეს მხრივ კი თითქოს ცხოვრების ამ ნაწილს სამუდამოდ ვემშვიდობებით. როგორც მასწავლებლები იტყვიან ხოლმე, ჩვენ აქ გამზარდებთ მომავლისთვის. ხო და არასდროს არ ვყოფილვარ კარგი მოსწავლე და შიდაგაში თუ მოусმენდი რამეს, მაგრამ მგონი რომ ყველანი მზად ვართ. მადლობა და მადლობას ვუხდით თამთას. მადლობა, გვიყვარხართ! მიკროფონი ვის უნდა მიმცე? ანა მარია ბრეგვაძე მჭირდება. You got to pump it up, don't you know? Pump it up. You got to pump it up, don't you know? Pump it up. You got to pump it up, don't you know? Pump it up. You got to pump it up, don't you know? Pump it up. You got to pump it up, don't you know? Pump it up. You got to pump it up. It's not so long ago that the sound hit the nation. Every Saturday night on your favorite radio. And the pump is jumping, yeah, and the vibe is so strong. Throw your hands.